ბავშვები 402 ოთახიდან. ბავშვები 402 ოთახიდან. Arthur Kenneth Vanderwall-ის ბიბლიოთეკა. უკაცრავად. დიახ. იცი დამატებითი ნიშნისთვის ახალი თემა მაქვს დასაწერი და ჭიაყელებზე ტიკნები მჭირდება. საერთოდ როგორც წესი ქალაქის ცენტრში დავდივარ ბიბლიოთეკაში, მაგრამ დღეს დედაჩემმა ვერ წამიყვანა, მამასთან ერთად საყიდლებზე დადის, როგორც თვითონ ითხრეს, ფულის ემისიის დროაო. რა მითხარით? აი მაგიტომ დავდივარ ქალაქის ბიბლიოთეკაში, თუ შეიძლება მითხარით, სამეცნიერო ნაწილი სად მდებარეობს? ზუსტად არ ვიცი, სადღაც აქ უნდა იყოს. კარგი, რომელ კატალოგში მოვძებნო? რაღაც არ მგონია კატალოგი საერთოდ მქონდეს. კომპიუტერში ნახეთ, აღრიცხული წიგნების მოდერნიზებული სია იქ არის. ეს კომპიუტერი კატალოგისთვისაა, მე არ ვიფიქრე თამაშები რატომ არ არის ჩიპს აზერილი მეთქი. ყველაფერი გასაგებია, ბიბლიოთეკის გამგესთან შეხვედრას მოვითხოვ. იცით, მგონი გამგეც მე ვარ. ეს ღამაკლდა, თქვენთან ლაპარაკს რა აზრი აქვს? მოდიშკი ვიხდი, მაგრამ ბიუჯეტი შეკვეცეს და სანამ ავტომაღაზიაში ვაკანსია გაჩნდება, იძულებული ვარ აქ ვიდიდე. რას იზამ? ესე იგი ბიბლიოთეკის საქმე ცუდად ყოფილა. თუ შეიძლება ადგილი დამითმეთ, ორ შაბათიდან პარასკევის ჩათვლით ვიმუშავებ. ჩემი არდადეგები დამთავრდა, ამისათვის ღიურში დამატებით ნიშანს მელნით ჩამიწერთ. თანახმოვარ. სათაური თუ შეიძლება. ზუსტად არ მახსოვს. ჯერ გაიხსენე და მერე მოდი. მე ტელეპათი კი არა ვარ, უმცროსი ბიბლიოთეკარი ვარ. შემდეგი. ჰაუ, რა მაგარი ხარ, ჩემთან რომ მოხვედი. თამაში სად არის? გინდა ჩემი მატარებლის და მანქანის მოდელები გაჩვენო. ფოკუსებიც ვიცი. თუ გინდა ცხრიდან ყურდღლის გამოდროებასაც გასწავლი. კოსმოსური მხეცების ახალი თამაში სად არის? ნახე, რენტგენის სათვალე. შენ სათვლებს ვხედავ? თამაში ჯესი. შეხედე რა მაქვს? კალმისთან რომელი სიფურთხება? ამ თამაში ფულის გადაღრა არ ყიდა. იოლი თამაშია, ხმის ეფექტებიც სუსტი ქონია და გრაფიკაც. მონსტრის თვალებიც ნერაფეთ ხდება. არ წახვიდე რა. მე სხვა თამაშებიც მოქვს. მოგეწონება. აი ნახავ, იმ თამაშის ინსტრუქციები მგონი ნამდვილი სისხლით არ დაწერილი. სადღაც აქ მაქვს შენახული. ეს რა წიგნებია? სკოლის ბიბლიოთეკიდან გამოტანილი წიგნებია. სულ მეზარებოდა დაბრუნება. ამ ტექსტს ჯერ კიდევ 2 წლის წინ გავიდა ბიბლიოთეკაში დაბრუნების ვადა. ესე იგი 2 წელია უზარმაზობ. თავიდან შეტყობინებებს მიგზავნდნენ და ჯარიმით მემუქრებოდნენ. ჯარიმის ფული სად მქონდა? ხო და ამ წიგნებს აი აქ ვტენიდი. ბოლოს შეტყობინებების გამოგზავნად შეწყვიტეს. რა სიტყვი? ხანდახან ცხოვრება მშვენიერია. აქ იმდენი წიგნია მთელ ბიბლიოთეკას ეყოფა. შენ რა გონია წიგნებს მარტო მე არ ვაბრუნებდი? დაუნაძლევდეთ რომ მარტო შენ არა ხარ ეგეთი, მაგრამ ალბათ არ გინდა ეს წიგნები დედაშენმა რო ნახოს. დამსინი, რომ ნახოს გაგიჟდება. ისე კი უყვარს ჩემ ნივთებში ჩხრეკა, მაგრამ ვცდილობ რაც შეიძლება ღრმად შევჩურთო რომ არ იპოვოს. იცი რა, მე წაგეხმარები. ამ წიგნებს მოგაშორებ და დედაშენთანაც აღარ გექნება უსიამოვნება. დიდი მადლობა. ოღონდ ერთ წიგნს დავიტოვებ. ადამიანის აგებულებაზეა. ქალის შოჩხის თვალიერება მიყვარს. აი ეს წიგნია. მადლობა არტურ. ამ წიგნებს შენ პატარა ძმის საწოლქვეშ ვინახავდი ხოლმე. რაგან მიხარია რომ რაღაცაში გამოგადექი. დავედი სხვაგანაც მელოდებიან. ავედი ერთში. ბავშვებო, აბა პოლის მოусმინოთ. ერთი განცხადება უნდა წაგიკითხოთ. ყურადღებით თუ შეიძლება. მე როგორც უმცროსმა ბიბლიოთეკარმა ახალი პროგრამა წამოვიწყე, რომელსაც მოგზაური ბიბლიოთეკა დავარქვით. აპლოდისმენტები არ გინდათ. ბიბლიოთეკის წიგნებს კლასში თუ მოვიტანთ, ამით ყველას მისცემთ შესაძლებლობას ამ წიგნებით ისარგებლოს და მათ წაკითხით ისიამოვნოს. აბა, ხელისხლება არ შეიძლება. იცით რა არის ჩემი მიზანი? თქვენი წარმოდგენა იმ მიმართულებით გავამდიდრო, რა მიმართულებითაც თქვენ გინდათ. კოსმოსის შესახებ რა გაქვთ? კოსმოსი ვის რა შეაინტერესებს? ჩვენი წიგნების დახმარებით თქვენ მთის სწორალებს დაიპყრობთ, თავგადასავლები გადაგხდება და შორო უქვეყნებსაც ეწევით. ესე ახლა რომ გადავკარგულიყავით, კარგვაწყენდა.
პოლი, მოდი ბავშვებს თხოვოთ ახლოს მოვიდნენ და დაათვალიერონ ამოვიდანე. ჯერ არა სანამ აბა პირველი რიგი გამოვიდეს. ჯერ შევამოწმოთ ხელები სუფთა გაქვთ თუ არა. ცხიმიანი ხელები ფურცლებს აფუჭებს და არ გეგონებთ რომ დაჭმული ფრშხილებით წიგნებს მიგაკარებთ. ფურცლებს ესეც აზიანებს. მეორე რიგი კარგი, დღეისთვის გეყოფა ბიბლიოთეკაში ქცევის წესების სწავლება. სულაც არ მეყოფა, არ დაგავიწყდეთ ისარგებლეთ ჩვენი ბიბლიოთეკის მომსახურებით. ჩემი მორიგეობის დღეს ყოველ დღე. კარგად დაისვენეთ, არ დაგავიწყდეთ რომ პარასკევს თემა კლიმატზე უნდა გქონდეთ მზად. ვინი, თუ გადაწყვეტ რომ შენ მაგივრად ისევ ძმის ნაწერი უნდა ჩემობაროზეთ, სახელი და გვარი მაინც აშალე. უკვე დაწერე თემა? ჩემი შეკითხვა უკან მიმაქვს, რა თქმა უნდა არ დაგიწერია. მოდი რა შენსაც გადავწერ. წინადადებებს გადავანაცვლებ. ვერავინ გაიგებს. არა, თანაც ჯერ წერა არ დამიწყია, მაგაჩობლე ბიბლიოთეკაში ერთად წავიდეთ. შენ გონია იმ გამოფხეკი ბიბლიოთეკაში კლიმატზე რაიმე წიგნი იქნება? დღეს ლანჩის დროს ჩავედით და ვნახე, ერთი ცნობარი აქვთ ოპერაზე რომ წიგნებია იმის უკანდევს და იქით არც არავინ იყურება. არა, ახლა გამახსენდა, დღეს მორიგე სერჟანტი პოლი იქნება. ხო, მართალი ხარ. სანამ თვითონ ჩაუტარებია ჩვენთვის ინსპექცია, ჩვენ თვითონ გავიკეთოთ ხელების დეზინფექცია. კლიმატი გავლენას ახდენს როგორც ცხოველებზე, ასევე მცენარეებზე. ნესი. როგორ გონია, რამდენი წერტილია ჭერზე თითოეულ ფილაზე? მე 17 წესი ცხვირის დაცემინება არ შეიძლება, ძალიან მწუხვარ, მაგრამ დარბაზის დატოვება მოგიწევ. შენ უკვე ორჯერ დააცემინე, წესი წესია. იმედი მაქვს არ მაიძულებ რომ ეს გავაკეთო. მე ბიბლიოთეკარი ვარ, პოლიციელი კი არა. სამარცხვინო დაბაზე კიდევ ერთი წარწერა გაჩნდება. ლარა ჯონსონმა დაახველა და დააცემინა. ყურადღება. ვაი! ბიბლიოთეკა 27 წუთში დაიკეტება. კარი ზუსტად 4 საათზე უნდა დაილუქოს. ახლავე გაშეშდი. შენ ხომ არ გაგიჟდი? ბიბლიოთეკის ქონებას ანადგურებ? თქვენს დღიურებში სათანადო შეფასება ჩაიწერება. კოლეგს სამუდამოდ გამოემშვიდობებით. ჩარლი, დაყვები მაგიდიდან მოაშორე. ბიბლიოთეკა 26 წუთში დაიკეტება. სიამოვნებით დაგტოვებდით გვიანობამდე, მაგრამ თქვენს უმცროს ბიბლიოთეკარსაც ხომ აქვს პირადი ცხოვრება. მხრებში გასწორდით. მერე მადლობას მეტყვით, მთელი დარჩენილი ცხოვრება მხრებში გასასწორებელი სარტყელით რომ არ მოგიწევთ სიარული. დრო ამოიწურა. ჯერ არ დამიმთავრებია. ეს წიგნების ხვებსაც სჭირდებათ, წიგნების ხარბები ნუ იქნებით. შენი ჯერია. რა? ჰეი, კარგ წიგნს ეძებ გოგონი? არ გეყვა ამ ფსიქოპატი ბიბლიოთეკარის მოსმენა. ჰეი, მართლაც რომ. პაროლი. მიწოდე ისმაილი. ვაუ! ვაუ! კეთილი იყოს თქვენი მობრძანება არტურ კენეთ ვანდერბოლის ბიბლიოთეკაში. აუ, რა მაგარია. მიხარია რომ მოგწონთ. ჩვენი წესები არავითარი ლოდენი, არავითარი რიგი, არავითარი პოლი. ეს თაროები მისტერ ბესერის ოთახში არ ეკიდა? ეკიდა და ახლა აღარ კიდია. დარწმუნებული ვარ თქვენი თემის დასაწერას სწორედ ამ წიგნებს ეძებთ. გასაგიჟებელია. ყველა წიგნი კლიმატზეა. ფანტასტიკური ბიბლიოთეკა. აჰა, ჯესი. აბა რა? მასწავლებლები გაგიჟდებიან თემაში გრაფიკებს და სქემებს რომ ჩავთავ. ნამცხრები. ალბათ ამ ვებგვერდებითაც დაინტერესდებით. ყველა გვერდის ბოლოს მისამართია მითითებული. თუ დაგჭირდებათ, ჩემი ლეპტოპით ისარგებლეთ. მადლობთ. ნამცხრები კიდე გააქვს. ფილმებიც გვაქვს. PBS-ის დოკუმენტური სერიებიდანაა. წამყვანი ცოტა არ იყოს ბევრს ლაპარაკობს, მაგრამ სურათები შთამბეჭდავია. მაგარია, აქაურობა ძალიან მომწონს. დღეიდან ეს არის ჩვენი ბიბლიოთეკა და მორჩა. მაშინ ამ ბიბლიოთეკის მომხმარებლის პირადი ბარათი დაგჭირდებათ. ო, ჩემი სახელი და გვარი ოქროსფერი ასოებით აწერია. 2.50 ღირს. არ დაკარგო, თორემ დამატებით გადასახადს გადაიხდი. ბიბლიოთეკებში ბარათი უფასოა.
არტურ კენეთ ვენდერვოლის ბიბლიოთეკაში კი არა. თუ მომსახურებით დაინტერესებული არ ხართ, მაშინ ყველაფერი დამიბრუნეთ და ისევ პოლის ბიბლიოთეკით ისარგებლეთ. ესე რადგანაც ჩემი ფანქარი უკვე გამოიყენე, 25 ცენტი უნდა გადამიხადო. ბიჭოს, მაგრად გამემართლა რომ რვეულის ფურცელის ფასიანი არ არის. რამდენი ფურცელი გამოიყენე? არტურ კენეთ ვანდერვოლის ბიბლიოთეკით სარგებლობის პრივილეგია მდებარეობს საწყობში მეორე სართულზე. არავითარი ლოდინი, არავითარი რიგი, არავითარი პოლი. არტურის ბიბლიოთეკა გადასახადს მხოლოდ სწრაფი მომსახურებისათვის იღებს. შერლინგის დაწყებითი სკოლის ბიბლიოთეკა. ვადა გასულია, ვადა გასულია, ვადა გასულია. კეთილი იყო თქვენი მობრძანება მის გრეივს, რით შემიძლია გემსახუროთ? ციგნები სად არის, რომ არ ჩეს პოლი ყველა გატანილია? არა, მის გრეივს უბრალოდ არც ისე ბევრი წიგნი გვაქვს, მოთხოვნილებაც ძალიან ცოტა, ბევრი არავინ მოდის. სწორად აჯექი. რა სამარცხვინოა, დღეს ისეთი კარგი ბიბლიოთეკა იყო. მართალი გითხრათ, არ მიყვარს ხვებისკენ ხელის გაშვერა მის გრეივს, მაგრამ ბიბლიოთეკა ბატონი ჯექსონის საქმე არ არის. მართლა? დიახ, ბევრი წიგნი უკან არ არის დაბრუნებული და ვერც გაარკვევთ, რომელი წიგნი ვის სახელზეა გატანილი. სათანადოდ არა აქვს აღრიცხული. ხომ იცით, მე შეუმოწმებელი არაფერი დამრჩებოდა. ეჭვი არ მეპარება პოლი. იქნება ამნისტიის დღე გამოგვეცხადებინა ბავშვებმა ჯარიმის გარეშე რომ დააბრუნონ წიგნები. ჯარიმის გარეშე? ზუსტადაც. არ მოედგინე თუ ბავშვებს ჯარიმის გადახდის აღარ შეეშინდებათ, ბიბლიოთეკას წიგნებს სიამოვნები დაუბრუნებენ. შეიძლება მათი გვარების სამარცხვინო დაფაზე მაინც გამოვაკრა. არა მგონია, ახლა მთავარია ბიბლიოთეკამ წიგნები დააბრუნოს და თაროები ისევ აივსოს. ზე არ არის? ო, მაგრამ ჯარიმის გარეშე? წავალ მისტერ ბესერს დაველაპარაკები ამნისტიის დღის შესახებ. მგონი დამთანხმდება რომ წიგნში 25 ცენტი გადავუხადოთ ბავშვებს, წარმოედგინე რამდენს დავიბრუნებთ? რაო, ესე კი კრიმინალებს ახლა იქით უნდა ვუხადოთ ფული. ნახვამდის პოლი ჯობია დაისვიდო და ახალ პროექტზე იფიქრო. შემდეგი გაკვეთილი ჩვენი მეგობარი ინდოელების წესჩვეულებებს შეეხება. ინდოელების? ბიბლიოთეკაში მაგათ შესახებ არც ერთი წიგნი არა გვაქვს. იცოდე ინდიელებზე თუ რამე გაქვს პირველ რიგში მეონა მომცე. შენ წარმოედგინე ინდიელებზე წიგნები არა მაქვს, მაგრამ მალე მექნება. 87 დოლარი და 50 ცენტი ღირს. მეგობარო, შენ ინდიელების თარო მთლიანად დაგისლია. ყველა წიგნი მიგავს. ხო, და საფულეს დავცალე. ჩემი ბიზნესიდან მოგებული ფული და პლუს 3 თვის სახარჯო ფული. რა ბიზნესი გაქვს ასეთი, მაკულატურას აგროვებ? ბიბლიოთეკის მფლობელი ვარ. სასაცილოა. მომესმა თუ მართლა ბიბლიოთეკის მფლობელი ხარ? მართლა ვარ. ხო და რომელიმე ბავშვმა თუ მოგაკითხა ინდიელებზე წიგნების საყიდლად, ჩემთან გამოუშვი. თითო ბავშვზე 50 ცენტს გადაგიხდი. მაშასე, ინდიელებზე წიგნები უკვე გვაქვს. კარგად გიმუშავე, ვინსენტ. ხომ არ გავაორმა გვარ, გავასამაგო წიგნის ქილისფასი. რადგან ლაპარაკი ფულზე ჩამოვარდა არტურ, ჩემი ანაზღაურება რატომღაც იმაზე ნაკლები აღმოჩნდა, რასაც დამპირდი. დამქირავებას ყოველთვის ეხარჯება თანხა კორპორაციის შესანახად. ინვესტირება უწევს ხოლმე რაღაცეებში, სამაგიეროდ სიბერიში მდიდარი იქნები. კარგია. თუმცა შემდეგი ხალხასთან ავანსის აღება ყოველთვის შეიძლება, არა? პირდაპირ უნდა გითხრა, რომ არა. რა? ახლა პატარა პრობლემები მაქვს. მაგრამ მალე ყველაფერი უკეთესობისკენ შეიძლება. გახსოვდეთ ხვალ ამნისტიის დღეა, თითოეული დაბრუნებული წიგნისთვის 25 ცენტს გადაგიხდით. მადლობა პოლი, ბავშვებო. ეს არის თქვენი ერთგული მეგობრის უმცროსი ბიბლიოთეკარის პოლ მაკშეინის მიერ კიდევ ერთი მაღალ დონეზე მომზადებული და შესრულებული პროექტი. მადლობა პოლი. ბიბლიოთეკა რომ ყველასათვის ხელმისაწვდომი იყოს, განსაკუთრებით კი ისეთი ზარმაცებისთვის, რომელთაც წიგნის დაბრუნებაც კი ეზარებათ. მე მგონი დროა უმცროსმა ბიბლიოთეკარმა თავისი ადგილი დაიკავოს. ჰეი, არტურ.
ჩემი წიგნები დამბრუნე რა, ამნისტიის დღისთვის. რა პრობლემაა? პირდაპირ უნდა გითხრა, რომ თითო $5 დაგიჯდება. დღეს ვიწყებთ ახალ თავს ინდოელების შესახებ. თითოეულმა თქვენგანმა უნდა დაწეროს სულ მცირე ორგვერდიანი თემა მათი წესჩვეულებების შესახებ, რომელიც ყველაზე მეტად მოგეწონებათ. ინდოეთის მოსახლეობა დაახლოებით 1 მილიარდში ადგენს. მის გრივს. ინდოეთზე რატო ვსაუბრობ? იმიტომ რომ დღეს სწორედ ეს თემა გვაქვს. სახელი ინდოეთი სანსკრიტიდან წარმოიშვა და ნიშნავს რა? ო, მაგრამ მე მეგონა ამერიკელ ინდიელებზე უნდა გვესაუბრა. მართლა? ესეც საინტერესოა, არტურ. ალბათ წლის ბოლოს ამ საკითხს გავევლით, ახლა კი გავაგზავნოთ, როგორც უკვე ვთქვი. ლის ბოლოს? მე ხვალამდეც ვერ დავიცდი. კეთილი იყო თქვენი მობრძანება ამნისტიის დღეს. რით აკეხმაროთ? აი, ჩემი წიგნი. ძალიან მძიმე იყო მანამდე რომ მოგეტანა. ოხ. ექვსი თვის ვადა გასულია. დარწმუნებული ვარ ამ დროის განმავლობაში ყველაფერი მოახერხეთ. ციგურაობა და რა ვიცი კიდევ რა. მაგრამ წიგნების დაბრუნება რა თქმა უნდა ვერ მოიფიქრეთ. ვერაფერს მიიღებთ. აი, აქ რა ხდება? ლენი კრავიცის ხმა არ მესმის. ამნისტიის დღეა, მისტერ ჯექსონ. ო, მაგრამ ამდენი ბავშვი რასაკეთებს აქ ამ წიგნებით ხელში? პაროლი. ისმაილი მიწოდეთ. ვინმე ხომ არ მოყვებოდა უკან? წუხარ, მაგრამ სურველები ვეღარ ვნახე. ყველანი ამნისტიის დღეზე არიან. დღეს აქ რაღაც სიწყნარია. ასეც უნდა იყოს, ეს ხომ ბიბლიოთეკაა და გავიწყდა? ესე იგი სკოლის ბიბლიოთეკაში ბევრი ბავშვია, ხომ? არ დაიჯრებ, ყველა წიგნი მოაქვს და ამაში ფულს უხდიან. შენც მაგრამ მოგეწონებოდა. ეს ჩემი ოცნება იყო. ლამის წიგნის თითო გვერდი გამექირავებინა. წავედი. ხვალ რომელ საათზე მოვიდე? აღარ შეწუხდე, ბიბლიოთეკა დაიკეტა. მისტერ ჯექსონ, მისტერ მარკოვიცის შესახებ რა მეგსმენიათ? მარკოვიცი? ბენდის ხელმძღვანელი? დიახ, შევეკვირაობთ, სადაც მღეროდა ხოლმე. პიანინო შეიძინა ბენდისთვის, მაგრამ ამასობაში მიგვატოვა კიდეც. მუსიკალურ განყოფილებაში ვაკანსია გაჩნდა? მართალი ხარ, შერჩევა სწორედ ახლა მიმდინარეობს. ო, ალბათ არ ღირჩემი იქ მისვლამერე ბიბლიოთეკაში ვინ იმუშავებს. მაღაზი არ იდარდოთ, ვინმეს იპოვნიან, თუმცა შეიძლება თქვენიერი მუშაკი ვერ იპოვნონ, მაგრამ გმადლობთ. არტურ, რამდენი ვადა გასული წიგნი საიდან? ამას შენგან არ მოველოდი. ეს ჩემი წიგნები არ არის. მე წიგნებს დროულად ვაბარებ. უბრალოდ დავიარე და შევაგროვე იმ ბავშვებისაგან, ვინც წიგნებს ბიბლიოთეკაში დაბრუნებით თავს არ იწუხებს. ესე იგი შენი სკოლის დასახმარებლად გააკეთე? ვცდილობ დღეში ერთი კეთილი საქმე მაინც გავაკეთო. რა თავდადება, მაშ კარგი, რადგან კეთილ საქმეს აკეთებ, ალბათ ამაში კომპენსაციას არ მოითხოვ. შეგიძლია სახლში გაიქცე, ამ წიგნებს მე მივხედავ. პირადად მე კომპენსაცია არ მჭირდება მის გრეივს, მაგრამ ინდოელებზე გაკვეთილი რომ ჩაგვიტარეთ, ჩემზე ისეთი შთაბეჭდილება მოახდინა. უამრავი გამოკვლევა წავიკითხე და შევიტყო, რომ თურმე იქ ბევრი ბავშვი შიმშილობს. სამწუხაროდ ეს სიმართლეა. ასე რომ წიგნებში ფულის აღების მიზანი მხოლოდ ერთია, ინდოელ ბავშვებს უნდა შევწირო. როგორი ქველმოქმედი ყოფილხარ, არტურ? მიყვარს ხვების დახმარება. თუ თვითონ წიგნში 75 ცენტს გადამიხდით, ამით რამდენიმე მილიონ ბავშვს დავეხმარები. ინდური რუპია ძალიან იაფიღირს. არაჩვეულებრივი იდეაა, მაგრამ ამას მე ვერ გადაწყვეტ. ხომ იცი, პოლია ამაზე პასუხისმგებელი. ჰა? მასთან მოგიწევს დალაპარაკება. ორი დღით დააგვიანე, შენ რომ წითელა ქონდა ეს ვის რა შეაინტერესებს. მე დღეს დილით ფუცელი მჭიოდა, მაგრამ ხომ ხედავ აქავარ. კარგი, 25 ცენტს არ აუშავს. 18 წიგნი? ზარმაცო, ჩვენი დაპირებ გამდიდრებას. ამ ამნისტიის დღეს მაგრად გავერთე.
დღეს შენ კარგად იმუშავე, პოლი, რაც მართალია. დიდი მადლობა. მე მგონი შემდეგი პროექტი იმ მასწავლებლებს შეეხება, ვინც ასევე დაიძარა წიგნის უკან დაბრუნება. თქვენ ხომ არ შეამოწმებდით თქვენს წიგნების კარადას? იქ სადღაც ტომ სოიერის თავგადასავალი უნდა გედოთ. ხო, კარგი, შევამოწმებ. იცი, პოლი, კიდევ ერთ რთულ სამუშაოზე ითხოვენ მოხალისეს. ისეთი ვინმე სჭირდებათ, ვისაც სირთულეების გადალახვის უნარი გააჩნია. ვინმეს ხომ არ გაუწევდი რეკომენდაციას? სხვაგან რატომ იყურებით მის გრეივს? მე მიყვარს სირთულეების გადალახვა. ჰეი, მისტერ კოლინს, თქვენ ფიქრობთ, რომ საკმარისი ჰაერი შევუშვით? აქ მითითებულია 13-დან 15 ფუნტამდეო. აქ კი რამდენი წერია? 13 თუ 15? ამ ტობას რაღაც უშვებით. ჰეი, მისტერ კოლინს, ამ ტობას რაღაც უშვებით.